გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 27 იანვრამდე საქართველოში ამინდის არახელსახრელი პირობები შენარჩუნდება. დროგამოშვებით ნალექი უმეტესად თოვლის სახით, ზოგან ჰაერის ტემპერატურის მნიშვნელოვანი კლება, ძლიერი ქარი მთაში და მაღალმთაში ნისლი. საავტომობილო გზების ცალკეულ მონაკვეთებზე დითოლობის, ხილვადობის, გაუარესების, ქარბუქის, ლიპყინულის და სვავ საშიშროების გამო შესაძლებელია შეისხუდოს ტრანსპორტის მოძრაობა. ფოთში 25 იანვარს დღისითა და ღამით მოხრბლული ამინდი გველოდება, უმეტესად უნალექოდ, შესაძლებელია მცირე წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით +4, +7, ღამით +3, +5 გრადუსი იქნება. 26 იანვარს მოსალოდნელია ხრუბლიანი ამინდი, შესაძლებელია მცირე წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით +7, +9, ხოლო ღამით +5, +7 გრადუსი იქნება.